მგონი რომ კაი ადგილი ავარჩიეთ, ხო? გოგოებო, აქ გავშალოთ სუფრა. აი მე რა ბუნებაა რა, დაილოცო საქართველო რა. დედა რა შემიფრინდა პირში. წერები კი აბლომად. აი ეს ქაბაბი იქით ჩადგი, ხო და სალათი? სალათს ვინ დაჭრის? დაჭრას ეხლა სიბაშურის მშობელმა რას მიკეთებს? ლელა დაჭრი შენ? გამოიწერეთ არხი თუ გიყვართ კნუტები და დაალაიქეთ თუ გიყვართ გოჭები. დააკომენტარეთ რომელი გირჩევნიათ. მეც მე დავჭრი ამას. თია მიდი გეხვეწები რა მარშრუტკაში ჭიქებია და ჩამოიტანე შენ გახარებას. ო მარიკო რას აკეთებთ მანდ? წრეში ბურთს ვთამაშობთ. აუ დამჭრეს, არ ითვლება. ძალიან უისვრით მაგ ბურთს. კაი გოგო განებე თავი. ისა ღვინო სად არის? მარიკას იბაშულს ჰქონდა. მარიკა ღვინო მოიტანე რა. აი აქ არის ღვინო, ცოტა მოვაკელი. ამან თუ ცოტას მნიშვნელობა იწოდეს თავი მომაჭერი რა. მოდით ეხლა ყველანი სუფრასთან ბავშვებო. თამაშობთ ჯერ ყველა. სხვებს რას უყურებ კაცო შენ მოდი აქ. სანამ არ იყო ერთეული სუფრაზე. ვაიმე ეს არის ჩემი თოვლიდან წამოღებული პური გოგოებო, დილით წამოვიღე სულ ცხელ-ცხელი. გასინჯე ლელა? კი, გემრიელია. უი ინგა როგორ მიდის შენი თონის საქმეები? ხართ ხო სტაბილურად? ვაიმე სხვათა შორის ნორმალურად ნინო. კი, ნუ ეხლა კი ძვირდება ამ მდუღარე ეკონომიკის პირობებში ფქვილი, მაგრამ ხარისხს არ ვაგდებ სხვათა შორის. ხო. ხო, ხარისხი ეტყობა. შეხედე სიბაშვილს. დედა, ოღონდ ღვინო დალიოს და პურს აწობს შეგნით და ისე ჭამს. რომელი ბიბლიური გმირი ეს არის? ჯერ რა ვჭამო? ცოტა დაუჩქარეთ ბავშვებო, უკანა გზაზე ვარ წასასვლელები და საღამო ვდება. ხო არ გაუფლიანდი შენ? შემოტრიალდი მაჩვენე მაინც სულ. რა არის ეს? და ჯექი მოდი ახლა აქ და აღარ გაიმძრე. აბა ახლა ყველანი ვცეკვავთ გოგოებო. დინამიკი სად არის? აუ ჩამოვიტანოთ რა მარშრუტკიდან. და აქ ხვდი ეს თავს კაცო უკანა გზაზე. უკან მოხედვა არ მინდა. მართლა აღარ მინდა უკან მოხედვა. წავიდა! ღამის სიჩუმე გაფანტე..